საქართველოს გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგალაძე სომხეთის ბუნების დაცვის მინისტრს არმან არუთინიას შეხვდა. შეხვედრის ფარგლებში მხარეებმა სომხეთსა და საქართველოში არსებული გარემოს დაცვითი პრობლემები და მათი გადაჭრის გზები განიხილეს. ორმხრივ შეხვედრაზე მხარეებმა მზადყოფნა გამოთქვეს სამომავლო თანამშრომლობის მიზნით ორმხრივი ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებითაც. Saubret, საქართველოსა და სომხეთში არსებულ გარემოს დაცვით პრობლემებზე, უკვე არსებულ თანამშრომლობაზე და იმაზე, თუ როგორ შეიძლება მოხდეს არსებული თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავება. Საუბარი შეეხო ასევე შესაძლო ორმხრივ ხელშეკრულებას ჩვენს ორ სამინისტროს შორის, რომელშიც აისახება გრძელვადიანი პერსპექტივები ამ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობისა გარემოს დაცვის სფეროში.